Esas ama tuz gavuta na gavuyu çok da tutkulu mas da parlamı tuz gavuta na gavuyu çok da tutkulu mas da parlamı tuz gavuta na gavuyu çok da tutkulu mas da parlamı Sa konstitüsyon sasamaklılık adını tanıtsın bu arada. Ama böyle... Fakat sori çeli sadrıydı. Fakat sori o uzun ay sasamaklılık. Doğru. Mayıs iseti şto sasamaklılık seyir. Yani sa konstitüsyon mayıs şem gomu periyodu ise. Uzun ay sasamaklılık var ilerisi. Sasamaklılık. Sasamaklılık sistemi sadrıydı. Sa konstitüsyon. Sakrosistüsyon sanatçının önemli her dediği gibi. Sakrosistüsyon ve bir soru yerim var ya. Sakrosistüsyon komisyonu var. Ben de o şey ibar geldi. Zaten hani tasamet iskola da kapsayla bu ama o zaman kadar bir sigara getir. Çünkü hangi bir gözü de kahve sigara gibi diyor da mekik. Karga getir tasamet iskola. Lan tasamet iskola ondan bakıyor. Sakar edukasyon centri yarı sanatçının sonu arayalım. Aynen de buraya da sastımda çağır. Onda sopeli bu. Sakar edukasyon centri yani. Ხელისუფლების ადვოკატი ინსტიტუტი ჭირდება, ხოდ მე მგონი არა ძლიერ ხელისუფლების ძლიერი ადვოკატი რომ და უნდა კიდეც უნდა მეკერეს ერთ-ერთი და თქო მე გავცხადოთ ხელისუფლებას ჩვენი ხალხი არაც ხო რასაც კერძო ადვოკატი ქვია მაგრამ კიდეც მოემსახურება უდაოდ და მის ინტერესად დაიცავს ჩამოყალიბა სახელმწიფო სტრუქტურა და რა იცით თქო რა მდგომარეობა ხალხის უმრავლესობა გაჭირვებულია მედიცინ სოციალურ დაუცველი მათთან და იმათ როგორც უნდა ესე ათამაშები. ანუ სოციალურ დაუცველი დიახ. ყველა ყველა აუცილებელი აგზავნის მუსახი თვითონ მის ადგილას და მეუბნება თვითონ მას. ჭირჟუბას რა მე ამ აგაყალი რა ჩემ ადვოკატს რომელიც გაგიკეთებს ყველა შეღავას და ხო იცი ეს ზედპერიოდია. ყველას უჭირს არ იქა ეს მიშველის მე და გამომძიებელი მიეშნია მშველერად. Rönüşü o canatı şuan şöyle de da neyse sen ki ne olmaz. Biz kasta ben bir ömür kadar. Hemiz Montserli Erbogat ve öyle cilve şiurcu insan var. Eğer darmış olmuş olursa bulacak. Sıkarda dam tarla. Ne de dedi sağ proses o şey. Ara atiye tası yara, o çiye tası yara, o şuna atiye tası yara da. En sağ tamaş. Ne bir zor yer yok artık. Ne? Aris, şöyle halkı insana. Şöyle martla konuda da. Sakın onu dam tarla. Daşkubeti sitmasyonu uzakıyım. Akla Aralarla bahat kutmet kursanızı tezizim şamutsadı dramda böyle var. Razımda nasıl o matla davada, matla köyü davada. Hangi nedir? Sarkı da böyle değil. Sarkı da böyle değil. Size zaman köyü da var mı dedi ya? Halk ya da kusurda size. Nasıl girdi var ki bana? Ama o sonra ben. Dur nasıl şefi kuyu. İyi ya bu nasıl getirdi ne yapmışsın? Dur mu ya? Artık ya bu bebeğin aklası. Arak eser bu insan bu. Lütfen evi çaldı tabi. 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 Ben çalıyorum da yoktu. Sa şöyle çaldım çisanas. Çisana kuleşi. Çaldım çisanas. O su tenisi de kotu. Tüdüşü. Da ne oldu? Orduziz bir sürü zorda zorda kalıyor. Mesela şu penamı kadar var. Sadece bir şey mi ki? Şemin tutuyor ya. Sa sana durdu da. O çiğ adamı. Ne Utkalım ben daha önce diyordu da miydi de utkalım daha önce nasıl nasıl oldu orada da zaten komik şey oldu kayıt kazdı. Kim ara bunu aslında bir agent dedi de iyi oldu inşallah daha uğraştı da aslında içiriz kut beni mi daha. Etsin ne bunu saz saz sin cemali şu otçu cim ama mi vardı? Aşağı mı gazinden kelim kalmadı? Kolay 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 Çok maaş
Ama biz bitirdik olalım. Kutayışı çeyreğe bayıp da 30-30 darat
დღეს ერთოთახიანი ორთახიანი გააჩნია საპირულო. Ezi ki amfushi, aratu saksu akidi, para men sakon el sats bitse. Ta makan traktor yegule baba ta rezo shu, uz da teta zlara, dres. Ezi ki otkut sakone, traktori, nitsa, kuala pek, sakli, sheli ba, ididos. Anu da sak, tez kamsu da, ratkma onde, da i amdros. Ani zin, ver, ezi ki amma zin zahi yad, bo, ai amdeni puri da ukhar jet imaze, amdeni puri da, marti vila me vila, git khat, Mi abam bu filmi şu ideal bir sisupta var ya, ama sisupta var aslında da çöl dros kutay işi meru meri bir var. Bu red sabit. Bu çöl skan bu nasıl bir sıfat? Kala hissetçi bir aşe etti, bu da bu çöl red sabit. Hem de bu ekoloji uğrat ve zarar işi var. Ot has et has ilave bir de bu da çöl iz. Ay sisupta var. Ne skanca var? Ot hini mi diyoruz? Ratkma onda, im pulit, ot has et has ilave bir de zeytin kutay pasında gazdi bir burada. Milyon ilave. ეს არის აი ეს ასისუფთავეც არის დღეს ამისთვის მილიონი ლარი არის თავზე გადადინება. აი მილიონ ნახევრად შეიძლება ორჯერ უკეთეს დასუფთავება ქონდეს 4 მილიონს ხარჯავენ ამაში. აი მე ვამბობ რომ ერთი თეთრი ესენი აკეთებენ 20 ერთი ლარი აკეთებენ 20 თეთრი საქმეს. აი კანალიზაცია და სკლები და ესე რო გაყოთა ხალხს გონია რომ რამი და გზა და იშოულობენ ხოლმე. იქ არის მთელი ეს ინდენად შენებელი არ შოულობს. ინდენად და სხვა თავი ვიღაცა რომელიც ინტერიერში ეხმარება და რაღაცა შეიძლება. Yalnızca biz Ramazan'ın mezarı şovti de maçoruz. Gitto koruz kartımız direktör mu? Hakte ve mumir bu adam bitir. Ay bu konuza hakkınız tebiyiz direktörü ya da merhum bir kudur. Bizi bu da rari. Hakte ve mumir gitti ben direktörü ya da bu ayla ferizat ve uliye. Bu kala biz meriz mama, mahrule, mahiri de esnu, batı bu. O bir merzi yalı para ki. Sevgi ikat, ikat, sada zarmu ikit hao. Bu da nesel yani. Bu ay aşkara da arkamu deser. Çeme analizitro. Maksimum şuvi. Kaçsız hençiye, zirgitad grunem ayşi şüdiyo ocağımız akeden 4 yarı qualaze bobula romsats ay im konebis 80% kel şimjeros ekha amis garboeva atkomde ekha tume kalakis meri weekend davasno tken advokatebs beri sakmeobits madro daitsvas sakmeobits me am problemas dokteda soredi iso advokatero daitsvas da obyekturoba dadges da ragats amis magra ekha tsarbuvdinebi კიდე ერთხელ მეუბნები. წარმოგვიდგენელია, რომ აი კოლეგა ვისხელში მოხდა, როგორ მოხდა, აი კი თუ იყო ტელმანზე. ასე იგი ტელმანი გეუბნებიან ამისია. მიყვარ სადგურზე ეს ამისია. სკვერები და ბაღები გაკეთეს, რაც ადგილები რაღაც ისინი აი. არ ვიცი. ასაკი სიტუაცია მე ბრი სკოლა რო იყო შაუმიან და სკვერი კაფეში მოლე. ანუ ეხავს ერთი. ხალე ოქია. თუ დაახლოებით, იგეს ბატონები კატეგორია დავიწყო და შენ მე ვეთქო. ხო, დაძლიერე. დავიწყე. მომასხო ხალე რა. სპორტის მუშაკებმა სპორტის სამსახური ახალგაზრდებმა ის ის რომ მოიყვანონ მუნიციპალიტეტებმა დანიშნონ თარამატო მუნიციპალიტეტები არამედ დანიშნონ თქვა რამდენიმე კაცი ჩვენთან აქ არ უნდა იყოს ეს პარტიული პრინციპი რომ აკოტა ამდენი ამ პარტიას იმდენი პარტიას გამოჯებულია თუ ის არის მეტყვი ესეთი რამეები მარიც არ ამონია ასე უნდა ეს მე თქვენ აგვერდებით ა პრობლემები ქუთაის იმაზე თქვენ მიუხედავად იმისა რომ იურისტები ხართ ადვოკატები ხართ და თქოს ყველაფერს ხურში ხართ და იმდენი რამე იცით იმას მე ვერ შეძლებ ხო რაც რო გავიგეზო ერთი რამ აი ახლა ნუ გითხოვოთ ის დაიჭერეს ის დაიჭერეს 15 კაცი 20 კაცი 24 კაცი ნუ ესეთ რაღაც შეურაცხყოფა აქვს აი ესისთვის რომ ხტომათა დარბაზში 20 კაცი 24 კაცი თუ და 2 კაცი უნდა დააპატრონო მე მახსოვს ერთხელ კვაჭანდიგაძე იყო პოლიციის უფროსი რომელიც ხოლიდან გადმოიყვანეს აი კვაჭანდიგაძე გადაიცვა და პირველი გადაცვლა აა და ასალიძე დარეკა რომ რაღაცო საცაფო საქმეებს მოსვლა უნდა და მე ხარ ჩემთან მოტიერსები არ უნდა რომ მისაღებს უთხრეს და შევთენო შემოვიდა და მეუბნება რომ ესე სიხარული მომის და ადვოკატის დირექტორი დავით ჩერეშოვი და მე და უთიერო და მე ხარ გამარჯობა
Mevkine bir kalak ismi, onun sağ üniversitede kalak seçiyor. Usik bir dinamik bir kadavgalt.
20000 სტუდენტი როგორც მინიმუმ უნდა დაემატოს ქუთაის, თუ გადმოვა ტექნიკური უნივერსიტეტი აქეთ გადმოვა, სადაც უნდა იქცაიღონ ისინი. მე გითხარით რომ ჩვენ სულიკო შენობის სულიკო კინოთეატრის სულიკოთი დაწყებული, დამთავრებული ხიდამდე, რაც კი არ ყველაფერი. კონტროლის პალატაა, იუსტიციის სახლია, სხვათაშორის ქუთაის 3-დან მეაგრე შეურაცხყოფა. ჩვენ სამუსიკო იმას შეგეძნები შეხოთ, იქეთ კლინიკურ სამუშაოში შეგეძნები შეხოთ. თბილისში ყველგან ააშენეს მათთვის სახლები. იუსტიციის სახლები ყველგან ააშენეს. ასე იგი, აი ისინი ის უარი სახანძრები და ისინი რო შედის ამას ის ქვია, ხო, ეს სამასტორნო. სამაშველო. სამაშველო. იმას შენობები აუშენეს ყველგან. ჩვენთანა კულტურის სახლის იმაზე გააკეთეს ავტოკარხანაში. დააკეთეს მოსავლეთა სასახლის ბაზაზე, აქ რა აშენეს. აქ ყველგან თქვა ძველი შენობების მოდიფიკაცია გააკეთეს, არ სადახლე არაფერი არ აუშენებია თუ რაღაც პატარა გამონაკლისებს არ დაუშენებია. ჩვენ მეუბნებით რომ იუსტიციის სახლი უნდა იყოს აქ, მაგრამ სხვაგან ააშენეთ, თქო, რომ სხვაგან გააკეთეთ. რა არის მოში ცული ხო კონდა დამისკური თბილისში აღშენებინა ხაშურში ყველგან როცა უჩვენა გააშენეთ ახაც. არ არის პრობლემა. კონტროლის პალატას აუშენეთ შენობა. მე შენობა მეცნიერებათა აკადემიას მიეცი, მეცნიერებათა აკადემიას აარქვეს შენობა და გადაცეს კონტროლის პალატას და კაცი აზიში. კაცი აზის არავე აქ სასარკი ვერ პოულობ, რა სააკაშვილმა მითხრა და აღწესო და იუსტიციის მინისტრი რომ იყო მაშინ ჩვენი კახელი მეგობარი ეს იმან მითხრა მაშინ რომ გილიგაშვილმა გადააბრუნებს ეს მოთხარი ყველას მოთხოვოთ რომ დაწეროს ეს წერილი რომ აი ხოლმე რაც მოვედი ხელისუფლებაში რასაც მოწავა ხელისუფლებიდან თუ რაიმე სერიოზული ის აწარმოული წარმეჯიდან დააბრუნოს მეთქი უკან მე ვამოპრო დედამიწის ზურგზე მამაკაცის ზურგზე არაფერი მაქვს ამ წერილში ეს სერია და თუ ვინმე სამი არ მოაჩენს გვაბრუნებს უკან და უცებ ჩუკი მას, ევაგნო ჩუკი მას, მე არ მოაჩენს. ეხლა მე მეუბნები ყველას, ორი სახლი მომცა სახელმწიფო, მე ორი ვიდი. ერთი სადაც კალაპოვის დინების ხოლობებს, ნიროშის ქუჩის დასაწყისში რო იყო მარჯვენა მხარეს, და ესე იგი ბოჭოიძე, ესე იგი ისე ცხოვრობდა, ქართველიშვილი ცხოვრობდა, ხაბიშვილი ცხოვრობდა, ოხაძე ცხოვრობდა, ყველანი მე შენობა აჩიკოსტავას მივეცი. დიდ მეცნიერს საინტერესო პიროვნებას მე ხარ ბატონ მარჩი არ წაფიდე. დიდი მეცნიერი ხარ არ წაფიდე ქუთაისში ნდები. მაშინ ჩავედი რეზოჭეიშურს ხოვე ჩამოდი ქუთაისში უტიო სერიანი ჩამოყვანე ოთარგონკორია ჩამოყვანე ეხლა რეზოჭეიძე მეუბნება თუ ქუთაისში აღიჩენენ მე რა თელი კინოსტუდია ჩემი რაც მაქვს მე გადმოვდა ქუთაისში ვცხოვრებ კარგია რო ასეთ ადამიანები არსებობენ რაჭი პოსტა ვაკიდან არ დაუშვი ის ბინამივეცი მეორე თუ ჩამოვედი მე დამდა ბატონმა ზღვიან გამსახურდიამ დანიშნა მაგალითად დაუცხინვარესი პიროვნება დღეს დამირეკა და მითხრა რომ თელი აკადემია ჩამოვა დაგიჭერ ფარს და რაღაც უხება მიმას მაგრამ რომ თავსდავა დიდი მეცნიერია. პირველი ირანისტად არის აღიარებული სოფლიოში, პირველი ირანისტი. ეს კაცი ნახე სასტუმროში ცხოვრობდა, სასტუმრო ქუთაისში, ერთ ოთახია, ერთ ნომერში. და მე არ ჩვენი თეატრის თავარი რეჟისორი იყო ლევან სვანაძე, მეგობარია ჩემი და მივწერე მასტერები რომ მე ბინარა მაქვს მეთქი, რადგან უნდა ვიყავ და მას ხოდა კალაპის ის გვერდით, ნერიის გვერდით და ჩააბარე მეთქი ეს ბინა, როგორც რეჟისორს გავს მეთქი, ჩააბარე და ჩააბარა იმ ბინა, გავიფორმე ერთი დღე ჩემზე და მეორე დღეს მაგალითად ვაჩო მივეცი იმას და უთხარი როგორ დაწახვიდე. ოღონდ ქალაქში იყავი. იმიტომ რომ ქალაქში სადაც დიდი მეცნიერები, დიდი მოღვაწეები არ ცხოვრობენ, იმ ქალაქის ფასი კაპიკია. ეს აი ვიმეორებ რომ იგივე მე მოწონვარ არ მოწონვარ ეზოჭეიშვილს, მოწონვარ არ მოწონვარ ვინმეს, ვინც არ უნდა იყოს ერთ კარგ ურთიერთობებში გოს, მაგრამ ერთი ისი პოლიტიზებაც არ შეიძლება პროფესიონალიზმის, ნიჭიერების, ნიჭიერების. იურისტი თუ არის ძლიერი არ მოწონს ქალაქის მე თემუშაშეიშვილი, მე რა რა პრობლემაა ეს? თუნდაც აი რო იყოს კარგი გაგები თუ ამბობთო ცუდი როგორც გია გადაკიდებული ცოლი. რა პრობლემაა ეს? თუ ნიჭიერია, კარგია, ძლიერია, ხარდაჭერა უნდა ქონდეს. მეწარმეებზე გუშინ ეხლა არის გადაცემა ვინახეთ, ყველა იზახის ფონდებს შეხედეთ, მეწარმეებს პურჭავდებიან. მე არ ვიცი მეწარმე რა შეუძლია თქვას, რომ მე დაურეკო და უთხრი და დაურეკე და უთხარი ამ სტუმარი მიიღე, ამ პული გადარიცხა და რაც გააკეთე. მეწარმეს ხელი არ უნდა შეუშალოს. მეწარმე არის ის, რომელიც ქმის საუშაო არგებს და მე ვიქნები ხელისუფალი, რომელიც მეწარმეს ფულს კი არ დავადებინე სადმე. მეტყვი რომ ფულს გაძლებ ticket ოღონდ სამუშაო ადგილი შექმნითო. დღეს ჩვენ მეწარმესთან მიყავით ნახე რომ თამაჭანელიძეს ამ პატარა ის 200 სამუშაო ადგილი აქვს შექმნილი 93 წელში გარეცო. რაღაც პატარ-პატარა ისინი ხუჩა ისეთ რაღაცები გაუკეთებიან რომ რაღაც მიცოდი მაგრამ. გამარჯობა. მოგზაურობთ. გამარჯობა. მოდი ჩერა. ეს ბავშვის იმასაა. მე მოგეუბნები რომ ეხლა მე კარაგის მე ვიქნები რა პირველი იმასე გავხოვო ხაშეგულება რომ თქვენ ამბობთო ნამდვილ სამუშაო ადგილს შეგვიდეთ და მე გეუბნები რომ ჩვენ ფულს გავცეთ. და არავითარი ფონდებში მაგათ ფული არ მიგვა. აი ამიტომ ჩვენ სულიად სხვა პრინციპებზე ვეთქვი ამ წელს ძლებმა ვიდრე აქედან წავედი
ბევრი კარგი სპორტო მომცა და დავაანალიზე ჩემი მუშაობას, დავინახე ჩემი ბევრი შეცდომას, ბევრი ნაკლოვანებას. დავინახე უკვე მე რეალურად მაქვს ხალხის პოტენციალი ვიცი. ამ ხალხიციე ბრეწოულამდე, სადაც გადააქვთ, აი ბრეწოულამდე ფუთაისის საზღვრებშია ყველაფერი ესე მოცეული და არც ერთმა ხელისუფლებამ, ესე იგი აი აზია რა, რომ ასე დოკუმენტი მიღებული და არც აქვს ეს დოკუმენტი. მე ვიცი ხალხის მდგომარეობის ანალიზი, ვიცი ხალხის პოტენციალი და ვიცი როგორ მოვიყვანო ეს მოქმედებაში. დავინახე ჩემი შესწავლებით და ნახე ამ ხის განმავლობაში ვიდეა გამოყავით, პარტალში ერთხელ ვახერხებდი იმას, რომ დიდი გაკვეთილები მივეღო მსოფლიოში ცნობილ ეკონომისტებისა და პოლიტიკოსებისა და ხანსად და ხანსად ხდებოდი ამ ხალხს და ძალიან კარგი ეს მომცეს რა თქვა, როგორ უნდა განვითარდეს მეწარმეობა. მოდივარ ამ განწყობით, მოდივარ იმ განწყობით, რომ დიდი საუნივერსიტეტო ქალაქი გააკეთეს. მოდივარ იმ განწყობით, რომ სამართლიანობა იყოს. ეს დოკუმენტი, ეს ესე რომ მოგეცეთ, ეს არის